მოგესალმებით. უკვე რამდენიმე თვეა მოსახლეობა ნამახვან ჰესის მშენებლობას აპროტესტებს. 28 თებერვალს ადგილობრივების პროტესტს ქუთაისში ათასეულობით ადამიანი შეუერთდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. წინააღმდეგობის მწვანე პოლიტიკაზე ვისაუბრებთ დღევანდელ ინტერვიუში. ჩვენი სტუმარი თათული ჭუბაბრია იქნება, ის ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის სოციალური პროგრამის დირექტორია. მოგესალმებით თათული, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. მოგესალმებით, მადლობა თქვენ. თათული, 130 დღის განმავლობაში ჩვენ ვხედავთ პროტესტის ტალღას, მოსახლეობის უკომპრომისო ბრძოლას, იონის ხეობის დასაცავად, როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, რა შეგრძნებებს აღძრავს თქვენში პროტესტის მსგავსი მასშტაბი. ჩვენ იქ ვიყავით, როდესაც ქუთაისში გამართა კვირა დღეს ძალიან ფართომასშტაბიანი აქცია. პრეცედენტო იყო მასშტაბის და ის განწყობაც, რაც იქ იყო, იმიტომ რომ თავად ქუთაისის მოსახლეობა აღნიშნავდა, ვისაც ვისაუბრებოდით, რომ ამდენი ადამიანი მათ არცერთ პოლიტიკურ აქციაზე არ ენახათ, ყველა დაგვატყვევა და ყველა იქ იდგა იმ დღეს ქალაქში ერთად. ეს მიღმა არ შეიძლება დაგვჩეს კონკრეტულად კომერციული სატელევიზიო მედიის გულგრილობის საკითხის დატოვება, რა თქმა უნდა გაშუქდა, თუმცა ამ მხრივ იყო უფრო მეტად გაშუქების გამონაკლისები. რატომ ვერ დაემკვიდრა ასეთი მასშტაბის პროტესტმა სათანადო ადგილი საეთერო ბადეში? მედია სივრცე ვიცით, რომ დღეს განსაკუთრებით არჩევნების შემდეგ კიდევ უფრო პოლარიზებულია და რთული ველია იმისთვის, რომ ასეთმა საკითხმა გაარღვიოს მედია სივრცე, მაგრამ ისედაც ამ პოლიტიკური კონტექსტის გარეშეც ძალიან ჭირს ხოლმე სოციალური საკითხის, ეკონომიკური საკითხის, რეალური საწუხარის გამოტანა ხოლმე ასეთ მედიებში. იქ იყო რაღაც ტიპის აფეთქებები, ბჭყალებში რომ თქვა, დაპირისპირებები, რაც მოხდა ნამდვილად კადრებში და სხვადასხვა ეტაპებზე გაშუქდა, მაგრამ ის რომ გამბრძობითაც ის რომ შეუჩერებლად ყოფილიყო ხილვადობა ამ პროტესტისა, ეს ნამდვილად ესე არ ხდებოდა. დღეს იმედი გვაქვს, მეტი მოლოდინი გვაქვს გაშუქების კუთხითაც, იმიტომ რომ აი ამ რაოდენობა უკვე ყველა დაგვატყვევა, როგორც თქვი, და ვფიქრობ, რომ მთელი ყურადღება ახლა იქ წავა და ველოდებით, რომ გაიზრდება ესე თქვაც წარმომადგენლობითობაც მედიებში ამ პროტესტისა. თათული, ასევე აღნიშნეთ უკვე ეს რამდენიმე თვიანი პროტესტი მოსახლეობის, მათი კითხვები, წუხილი, რაზეც უნდათ რომ პასუხი მიიღონ, თუმცა უმეტეს შემთხვევაში ამ თვეების და ამ დღეების განმავლობაში პასუხი სახელმწიფოს მხრიდან იყო, ასე ვთქვათ, კარვების დაშლა, საპოლიციო ძალების ჩართვა ამ პროცესებში. თქვენი შეფასებით, რა შეტყობინებებს უგზავნის ამგვარი ქმედება და რიონის ხეობის მცველებს? დიახ, ამ დრომდე სახელმწიფო აგზავნიდა იმ მესიჯს, რომ ის დაიცავდა საინვესტიციო პროექტს საკუთარი საპოლიციო ძალებითაც, ნებისმიერ ფასად და ასე შემდეგ. დღეს, როდესაც გასაჯაროვდა ასე ვთქვათ ეს შეფასება ხელშეკრულების შესახებ, ხუთებით რა გარანტიები მისცა, რა მხარდაჭერა გამოუცხადა სახელმწიფომ თავის დროზე 2019 წელს ამ პროექტს, როდესაც შეთანხმებაში შევიდა ენკასთან ერთად, ამიტომ გასაკვირი უკვე აღარ არის, რატომ ხდება, რომ ასეთი ფორსირებული რეჟიმით
კანონის კაცი მოთხოვნების გვერდის ავლით, საპოლიციო ძალებით, ხო? ყველანაირად ზურგია გამაგრებული კომპანიას, რომ განახორციელოს თავისი სამუშაოები. უფრო მეტი რომ გითხრათ, დღეისთვის რა სახის ინფორმაცია გვაქვს ამ შეთანხმების და იმ ვალდებულებების შესახებ, რაც აქვს სახელმწიფოს კომპანიის მიმართ? არა თუ ენერგო უსაფრთხოების გარანტიებს არ ქმნის ეს პროექტი იმ დოზით და იმ გვარად, როგორადაც ამას თვითონ ყვებიან, არამედ ეს ხელშეკრულება ძალიან მძიმე ფისკალურ საბიუჯეტო ტვირთებს გულისხმობს ჩვენი ქვეყნისთვის. აქ საუბარია იმაზე, რომ კომპანიამ გადაიზღვია, ასე ვთქვათ, ყველანაირი რისკები, ბიზნეს რისკები, ფორს-მაჟორული რისკები, სამართლის ცვლილებით, ბაზარზე ცვლილებით გამოწეული რაიმე რისკები. სახელმწიფო უდგება ფაქტურად, ფალდება და ის იქნება ის, ვის კომპენსაციებს გადაიხდის მაშინ, თუ რაიმე დანაკარგი, რაიმე ზიანი მიადგება კომპანიას სხვადასხვა გარემოებების გამო. ეს სია გარემოებების და კომპენსირებადი გარემოებების არის ძალიან ფართო. ასევე აღსანიშნავი პუნქტია კონკრეტულად 15 წლის შემდეგ გარკვეული ცვლილება, აი ამის შესახებაც რომ გვითხრათ. რა სადაც წერია, რომ 15 წლის შემდეგ მას კომპანიას არ აქვს ვალდებულება ელექტროენერგიის რეალიზება მოახდინოს შიდა ბაზარზე, ანუ თუ თქვენ გვაჯერებენ, რომ ძელადი ამ პერსპექტივაში ეს იქნება თქვენი ენერგო მოხმარების, გაზრდილი ენერგო მოხმარების დასაკმაყოფილებლად შექმნილი პროექტი, ეს თუ მესაც არ არის. შეიძლება საქართველოს ენერგო მოხმარება გაიზარდოს, საჭიროებები გაგვეზარდოს, მაგრამ 15 წლის შემდეგ თავისუფალ ბაზარზე რეალიზებული ენერგია იქნება ეს, გარანტირებული შეწყვილების წესი თავდება 15 წლის შემდეგ და საერთოდ სხვა წესებით შევდივართ ისევე ბაზარზე, თუ შევისყიდოთ ელექტროენერგია, ეს იმპორტირებული თუ სხვა მომწოდებლებისგან. დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტი, მსოფლიო ბანკი, ადგილობრივი ექსპერტები, აქტივისტური ჯგუფები, ეკოლოგები თანხმდებიან იმაზე, რომ ნამახვანის პროექტი წამგებიანია და შეიცავს მოსახლეობის სიცოცხლის განადგურების რისკებს. სახელმწიფო და კომპანია კონკრეტულად მაინც არ თმობს ამ ეტაპამდე, ამგვარი დისკუსია მიმდინარეობს, რომ არ თმობს, ასე ვთქვათ, ამ ნაბიჯს. თქვენი შეფასებით, რატომ ხდება ეს და გარდა გულგრილობისა, მაგალითად, შეიძლება თუ არა სავარაუდო კორუფციულ დანაშაულზე ვიმსჯელოთ ამ შემთხვევაში? ჩვენთვის პირველ რიგში მიუღებელია ის, რომ შესაბამისი საპროექტო დოკუმენტაციის ნახვის გარეშე სახელმწიფომ 2019 წელს კომპანიას განუცხადა, რომ მას მხარს დაუჭერდა ნებისმიერ ტიპის ნებართვის მოპოვებაში. ეს იმას ნიშნავდა, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასებაზე დადებითი და სხვა სამშენებლო ნებართვა, ყოველივე ეს უნდა გავხდარიყო თითქოს ფორმალური პროცედურული ნაწილი იმის გამო, რომ უკვე შეთანხმდა სახელმწიფო და კომპანია ამ ჰესის მშენებლობაზე. დღესაც საქმე გვაქვს იმ გარემოებასთან, რომ გასაჩივრებულია გარემოზე ზემოქმედების შეფასებასთან დაკავშირებით ეს დადებითი გადაწყვეტილება და ერთი წელი არ ჩანიშნა სასამართლო პროცესი. აქედან გამომდინარე, ახლა ძალიან რთულია ვისაუბროთ კორუფციაზეა საუბარი, კერძო ინტერესებზეა საუბარი, თუ რაზეა საუბარი. ანუ სახელდება გვიჭირს პრობლემის, იმიტომ რომ თავადვე დააკნინა თავისი ინსტიტუციები სახელმწიფო, როდესაც ესეთ გარიგებაში შევიდა, მანამ სანამ რომელიმე სამინისტრო განიხილავდა დაახლოებით ნებართვების საკითხს და ასე შემდეგ. როგორც ვიცით, 14 მარტამდე არის ორკვირიანი ვადა გაჟღერებული აქციაზე, რომლის შემდეგაც შესაძლოა ქალაქი ქუთაისი დაიკეტოს იმ პროტესტანტების მიერ, რომლებსაც აწუხებთ ნამახვანის ჰესის მშენებლობა. სახელმწიფოს მოსმენილია ყველა, რა ვიცი, არგუმენტზე დაპირისპირება, ასე ვთქვათ, საკუთარ არგუმენტებზე მოსმენილი აქვს წინააღმდეგობის შინაარსი რა არის, ასევე იცის მოთხოვნების შესახებაც. ახლა ნამდვილად საინტერესო რა გადაწყვეტილებას მიიღებენ უშუალოდ პროცესის ორგანიზატორები, პროტესტის ორგანიზატორები. წარმოუდგენელია ახლა რაღაც პროგნოზების გაკეთება, მანამ სანამ სახელმწიფო არ გამოვა და თავის პოზიციას არ დააფიქსირებს, უკვე არ ითქვის რა საპირებს ის.
ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ კონკრეტულად ბათუმში მიმდინარე მშენებლობის შესახებ, ამბასადორის მიმართ არსებულ პროტესტს გულისხმობ, ბულვარში, რომელსაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს და იქ აკრძალულია, ასე ვთქვათ, ნებისმიერი სახის მშენებლობა, ხედავთ საპირისპირო რეალობას, აქაც რეგიონული ხელისუფლება და კომპანია ცდილობს მოქალაქეთა პროტესტის უგულებელ ყოფას, თქვენი ორგანიზაციის და საზოგადოება ბათუმის ერთობლივი საქმე უკვე სასამართლოში გადაინაცვლებს, ასე ვთქვათ. რა ტიპის ბერკეტები არსებობს ბულვარის გადასარჩენად? ძალიან სასიამოვნოა, რომ ამ ორი თემის დაკავშირება შეგვიძლია. ხედავთ თქვენს ესე, ეს არის კერძო ინტერესებისთვის დათმობილი საჯარო ინტერესი, აქაც მსგავსი სხვადასხვა მასშტაბის, მაგრამ მსგავს პრობლემასთან გვაქვს საქმე, რომ 2018 წელში გაცემული ნებართვა მათ ჰქონდათ მხოლოდ 4-სართულიანი ნაგებობის თვის და ძეგლზე სარეაბილიტაციო სამუშაოების წარმოებისთვის. არსებითად შეიცვალა პროექტი მას შემდეგ, ახალი ნებართვა უნდა გაკეთებულიყო, ბათუმის მერიის მონაწილეობა უნდა ყოფილიყო, კოეფიციენტების მსჯელობა, ზონალობაზე მსჯელობა, ეს ყველაფერი 2018 ნებართვაში რაღაც დოზით მაინც იყო, ახლა გამქრალია ეს ყველაფერი და ნებართვაში ცვლილების გზით, თითქოს რაღაც ინხანგლიობ უბრალოდ ნებართვას, თითქოს რაღაც დოკუმენტაციას ამოანაცვლებ და ასე შემდეგ, აი ამ პროცესით, ამ წესით შეუნაცვლეს ნებართვა და მისცეს 19-სართულიანის მშენებლობას. ანუ დარღვეულია თვითონ პროცესუალური ნაწილი, გარდა იმისა, რომ კულტურული მემკვიდრეობის მიღმა იქ არქიტექტურული მშენებლობის შესახებ არსებული კანონმდებლობაც დაარღვიეს. უპრეცედენტოდ თან როგორი შეუვალი იყო კომპანია ამდენი წლის განმავლობაში და თითქოს თავიდანვე იცოდა რას აპირებდა, რისთვის შეისყიდა ეს ტერიტორია. მას სადა ამ მონაკვეთის ბულვარის საზღვრიდან ამოღება, ვთქვათ, ჯერ ამ გამოუვიდა, უარი მიიღო. ასევე სადა 2019 წელს 15-სართულიანის ნაგებობის დაგმაზე ნებართვის მოპოვება, ამაზეც უარი მიიღო, მაშინ დიდი პროტესტი მიიღო ბათუმელებისგან. აი არა არჩევნება და არ ვიცით 21 წლის, აი 21 იანვარს, რატომღაც აი ამ დემიუარის შემდეგ მას მიეცა თანხმობა 2019-სართულიანი ბოდიში შენობის დადგმისთვის. და გარდა ამისა, ორგზის დაჯანდა კომპანია 2019 წელს ისეთი სამუშაოების წარმოებისას, რომელიც ასევე ცხადყოფდა, რომ ის ამზადებდა უკვე საძირკოს, ამზადებდა ნაგებობას მაღალი მშენებლობის განთავსებისთვის. მწვანე სივრცეების გადარჩენის ბრძოლა საქართველოს ძალიან ბევრ რეგიონში მიმდინარეობს და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს. მადლობა ინტერვიუსთვის, მადლობა, რომ ჩვენს კითხვებს პასუხი გაეცი. მადლობა თქვენ.